Ես խլիս ռեսուրսების դացվի საერთაშორისო დღეაღენიშნება დეტალებს ბიზნეს სიახლეებში მოგვიყვებით სწორედ ახლა. Ერთხელის რესურსების დაცვის საერთაშორისო დღეა. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალური ასამბლეის გადაწყვეტილებით ამ დღის დაწესებისა და აღნიშვნის მიზანია მსოფლიო საზოგადოებას კიდევ ერთხელ შეახსენოს, როგორი მნიშვნელობა აქვს წყლის რესურსების მოფრთხილებას და მის დაცვას გარემოს ეროვნული სააგენტოს სპეციალისტებთან, სტუდენტებთან და საგანგებო სიტუაციების მართვის თანამშრომლებთან ერთად თბილისის ზღვაზე მაგდა მამაცაშვილი იმყოფება, რომელიც წყლის სინჯების აღების პროცესს დაესწრება და დეტალურ ინფორმაციას მოგაწვდის საქართველოს მასშტაბით. Ზედაპირული წყლების მდგომარეობის შესახებ. მაგდა, დილამშვიდობისა და გისმენთ, აბა რა მდგომარეობაა? დილამშვიდობის ზურა ნინო, მივესალმებ იმედის დილის მაყურებელს. დღეს წყლის რესურსების დაცვის საერთაშორისო დღეა და ამ დღეს გარემოს ეროვნული სააგენტოც უერთდება. მიზეზი თუ რატომ ვიმყოფები მე ახლა თბილისის მიმდებარე ტერიტორიაზე, არის ის, რომ ჩვენ უნდა ავიღოთ წყლის სინჯები და განსაზღვროთ მისი ხარისხი. ჩემთან ერთად იმყოფებიან სტუდენტები, გარემოს ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლები, ქალბატონი მარინა არაბიძე, გარემოს შემახსენეთ თქვენი რეგალიე. მოგესალმებით, გარემოს დაბინძურების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი. დილამშვიდობის, ქალბატონ მარინა. პირველ რიგში მაინტერესებს, რას მოიცავს ეს დღე, რას გულისხმობს თავის თავში და ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია წყლის რესურსების დაცვა და მოფრთხილება ქვეყნისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. დღეს საქართველო უერთდება წყლის რესურსების დაცვის მსოფლიო დღეს, რომელიც აღინიშნება 1993 წლიდან და ამტკიცა ეს გენერალური ასამბლეაზე გაერომ და ყოველ წელს გვაქვს სხვადასხვა თემა ამ დღისადმი მიძღვნილი. წლევანდელი წლის თემა არის Leaving No One Behind, რაც ნიშნავს არავის ჩამოვიტოვებთ. ეს არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მეექვსე მიზანი მდგრადი განვითარების მიზნებისგან, რომ ქვეყნები ისწრაფვიან, რომ 2030 წლისთვის ყველასთვის ხელმისაწვდომი იყოს სუფთა წყალი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, საქართველოშიც უდიდესი ყურადღება ექცევა წყლის რესურსების დაცვას. ჩვენი კომპეტენცია კონკრეტულად გარემოს ეროვნული სააგენტოს, გარემოს დაბინძურების მონიტორინგის დეპარტამენტის არის ის, რომ ვაწარმოოთ წყლის ხარისხის მონიტორინგი. კერძოდ, ავიღოთ სინჯები. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი და თანამედროვე ლაბორატორია. გასულ წელს სააგენტომ ააშენა ძალიან თანამედროვე კორპუსი, რომელიც მთლიანად არის ორიენტირებული იმაზე, რომ ჩაატაროს გარემოს სინჯებში სხვადასხვა სახის კვლევები, როგორც ქიმიური, ისე ბიოლოგიური, მიკრობიოლოგიური დაბინძურება შეისწავლოს და შესაბამისად დღესაც აი ერთ-ერთი ღონისძიება, რომელშიც ჩვენ ასევე ჩავდეთ სტუდენტები, რათა მოხდეს უფრო მეტად ყურადღების მიპყრობა ამ საკითხის მიმართ, იმიტომ რომ უაღრესად მნიშვნელოვანია ვიცოდეთ როგორი არის წყლის ხარისხი, რათა სწორად დავგეგმოთ ღონისძიებები თქვათ მისი მდგომარეობის გასაზრდელად. სანამ ლაბორატორიაში გადაინაცვლებს ეს სინჯები, ჩვენ გიორგი შემოგვიერთდა, რომელმაც მოიტანა წყლის გარკვეული ოდენობა. გიორგი, დილამშვიდობის. მე როგორც ვიცი, წყლის შუაგულიდან უნდა მოხდეს აღება, რომ უფრო ზუსტი ინფორმაცია მიეწოდოს მოსახლეობას წყლის ხარისხის შესახებ. აი, უფრო დეტალურად რომ გითხრათ, ეს პროცესი როგორ ხდება და რა პარამეტრებზე იზომება, შემდეგ უკვე ელენესთანაც გადავალ კითხვა. დიახ, ანუ კრატერით შევედით, ნაპირიდან მოშორებით, დაახლოებით 2 მეტრის სიღრმეზე მოხდა წყლის სინჯის აღება. ეს არის ის მოწყობილობა, სადაც ეს არის ბათომეტრი, რითაც ხდება წყლის სინჯის აღება სიღრმეებში. ბათომეტრი. და ელენე, თქვენთან გადმოვალ კითხვით, რა პარამეტრებზე შეგვიძლია რომ გავზომოთ ეს წყალი და როგორც ვიცი, გარკვეული პარამეტრების განსაზღვრის საშუალება ჩვენ ახლავე შეგვიძლია. დიახ, მოგესალმებით, გილოცავთ ამ დღეს. ადგილზე ჩვენ განსაზღვრავთ ახლა 5 პარამეტრს, რომელიც ტრანსპორტირების შედეგად შეიძლება შეიცვალოს. შემდეგ ამ სინჯებს ჩავასხამთ, როგორც უკვე კადრში ხედავთ, ბოთლებში და გადავიტანთ ლაბორატორიაში შემდგომი ანალიზისთვის. შემდგომი ანალიზები ჩატარდება სხვადასხვა ქიმიურ და ასევე მიკრობიოლოგიურ პარამეტრებზე, მათ შორის არის ფისქიმიური მაჩვენებელები, ბიოგენური ელემენტები, მძიმე მეტალები, ორგანული ნივთიერებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღეს კონკრეტულად რისი განსაზღვრის საშუალება გვექნება რამდენიმე წუთში, ესეც რო ვთქვა? განსაზღვრავთ ელექტროგამტარობას, pH-ს, ტემპერატურას, მარილიანობას და ახლა გავაკეთებთ ყველაფერი ამის დემონსტრირებას. აი ახლავე ჩავდებთ სენსორებს ერთი წამით.
ძალიან კარგი. Მე გადავალ კითხვით ისევ ქალბატონ მარინასთან. Როგორც ვიცი, სხვადასხვა ლოკაციებზე და წერტილებზე თქვენ მუდმივად ახორციელებთ მონიტორინგს. Საინტერესოა ისეთ პოპულარულ ლოკაციებზე, განსაკუთრებით თბილისში, როგორიც არის თბილისის ზღვა, სადაც ახლა ვიმყოფებით, ასევე ლისის ტბა, კუს ტბა. Რამდენად ხშირად ტარდება მონიტორინგი თუ რა მდგომარეობა არის წყლის ხარისხთან დაკავშირებით? Აი, ბოლო მონაცემები როგორია? Კი ბატონო, მოგახსენებთ. Ასევე ალბათ მნიშვნელოვანია, ვიდრე შედეგებზე ვისაუბრეთ, აღვნიშნოთ, რომ ყოველწლიურად გარემოს ეროვნულ სააგენტო ზრდის და აფართოებს არეალს კვლევის. Მაგალითად 2011 წელს თუ 40 წერტილში ვაკონტროლებდით მხოლოდ, გასული წელს ჩვენ უკვე 126 წერტილში გავაკონტროლეთ 85-ზე მეტი მდინარის ხარისხი და 16 ტბა. მათ შორის არის აი ეს რეკრეაციული მიზნებისთვის გამოყენებული ქალაქ თბილისში საბანაო წყლებს ვაკონტროლებთ ჩვენ სწორედ ამ სამ ობიექტზე, თბილისის ზღვაზე და კუს და ლისის ტბებზე. ინტენსიურ მონიტორინგს ჩვენ ვიწყებთ ხოლმე მაისისთვიდან, როდესაც ასე ვთქვა დათბება და უფრო აქტიურად იყენებს ჩვენი მოსახლეობა საბანაო ამ წყლებს. სექტემბრის ჩათვლით ეს ანალიზები ტარდება, ასევე გეტყვით, რომ შედეგები ქვეყნდება გარემოს ეროვნულ სააგენტოს ვებგვერდზე. მინდა გითხრათ, რომ უმეტესად აი ეს წყლები აკმაყოფილებს მოთხოვნებს საბანაო წყლებთან მიმართებაში და ჩვენ კვლავ გავაგრძელებთ მიმდინარე წელსაც, რა თქმა უნდა. აი პირველი სინჯი კი ვავიღეთ უკვე დღეს, მიუძღვენით წყლის დღეს, მაგრამ ასევე ინტენსიურად გავაგრძელებთ მაისიდან და შეუძლია მოსახლეობას მიადევნოს თვალი ჩვენ აქტივობებს და ყოველთვის ეს ქვეყნდება გარემოს ეროვნულ სააგენტოს ვებგვერდზე. Თუ არის თბილისში ადგილი, სადაც განსაკუთრებით ცუდი და საგანგაშო მდგომარეობა დაფიქსირებულა და ზოგადად როგორ ხდება აი ასეთ შემთხვევაში, რა არის შემდეგი ნაბიჯები, რა კეთდება იმისთვის, რომ მოსახლეობა იყოს დაცული? ვიცით რა არის ესეთი შედეგები, ეხლა საგანგაშო ნამდვილად აქ საბანაო კუთხით არ ყოფილა. ზოგადად ეხლა ყოველთვე, რა თქმა უნდა, განსხვავებული მდგომარეობა და ეს შედეგები არსებობს გარემოს ეროვნული სააგენტოს ვებგვერდზე. ჩვენი ასე ვთქვა მთავარი კომპეტენცია, რომ ჩავატაროთ მონიტორინგი სრულყოფილი და შემდეგ ამ ინფორმაციას ვაწოდებთ. გამოდის სპეციალური ბიულეტინები გადაწყვეტილების მემღებს და იგეგმება შესაბამისი ღონისძიებები, რა თქმა უნდა. მე მგონი ჩვენი ახალგაზრდები უკვე მზად არიან. მე მგონი რაღაც გარკვეული მონაცემები უკვე გვაქვს და შეგვიძლია რომ აყურებელს გავაცნოთ. მოგვიხსენება სპეციალური, სადაც შეიტანა გიორგი, ელენე, თუ არის რამე სიახლე, რაც შეგვიძლია რომ გავაჟღეროთ. კონდუქტივიტი მას შეადგინა 3 და ელექტროგამტარობამ შეადგინა 3.89. და რას ნიშნავს ელექტროგამტარობა, რომ გავხსნათ? ანუ მარილიანობამ შეადგინა 0.1. pH-მა შეადგინა 8.42. ჟანგბადმა შეადგინა პროცენტობა 101 და მილიგრამი ლიტრზე 11.72. ახლა მაყურებლისთვის გასაგებიანით რომ ვთქვათ, რას ნიშნავს ეს ყველაფერი, რამდენად უსაფრთხოა, შეგვიძლია თუ არა რომ შვიდათ შევცურათ თბილისის ზღვაში? ამ მონაცემებით ეხლა რაც გვაქვს ადგილზე, ამ ხუთი პარამეტრით ნამდვილად წყალი შეიძლება ითქვას აკმაყოფილებს ამ ფისქიმიურ მაჩვენებლებით იმ ნორმატივებს, რაც გვაქვს დადგენილი ქვეყანაში. თუმცა უცლებელია შემდგომი კვლევა, ეს არის პირველადი და უკვე 3 დღის შემდეგ გვეცოდნება სრული შედეგი, როგორც ქიმიური, ასე მიკრობიოლოგიური ანალიზების ჩატარების შემდეგ. რომელსაც მოგვაწვდით და ჩვენ აუცილებლად გავაცნობთ იმედის მაყურებელს და გადმოვალ ბოლო კითხვით თქვენთან, ქალბატონ მარინა. მე როგორც ვიცი, მიმდინარეობს მუშაობა წყლის მართვის ახალ კანონ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც ევროკავშირის სტანდარტებთან არის ჰარმონიზაციაში. რას გულისხმობს ეს კანონ პროექტი, რა შეიცვლება, რაც არის ახლა არსებული კანონ პროექტის შემდეგ, რა იქნება განსხვავებული? დიახ, რა თქმა უნდა, ალბათ არ შეიძლება რომ დღევანდელ დღეს წყლის რესურსების დღეს ეს არ აღვნიშნა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ მომზადდა ეს კანონ პროექტი, იყო საჯარო განხილვები. საქართველოს შემოვა სრულიად ახალი მიდგომები წყლის რესურსების მართვის მიმართ, ანუ დაინერგება საუზე მართვა. ეს არის ძალიან თანამედროვე მიდგომა, რომელიც გულისხმობს, რომ აი წყლის რესურსის გათვალისწინებული იქნება, ასე ვთქვათ, ყველა მომხმარებლის ინტერესი. ანუ ენერგეტიკის, მელიორაციის, რა თქმა უნდა, სასმელი წყალი პრიორიტეტი და ასე შემდეგ. აი დაინერგება ეს მართვა.
მართვა და უკვე წყლის რესურსების მართვა განხორციელდება აუზების დონეზე. Ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა საინტერესო ეთერისთვის. Მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ ვიმყოფებოდი თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე. Დღეს წყლის რესურსების დაცვის საერთაშორისო დღეა და ამ დღეს გარემოს ეროვნული სააგენტოც შეუერთდა ჩვენ განსაზღვრეთ წყლის ხარისხი თბილისის ზღვაში და აღმოჩნდა, რომ გარკვეული ნორმები, რომლის განსაზღვრის საშუალება დღეს გვქონდა, შეესაბამება სტანდარტებს.